ჩვენ გვექნება ახალი წიგნების წარდგენა. წიგნები კი ეკუთვნის მწერალ გივი ჩიღუინაძეს, რომელიც ჩვენ გადაცემის სტუმარი გახლავთ. გილამშვიდობის ბატონო გივი, მადლობას მოგახსენებთ მოგზანებისათვის. მადლობა მოწვევისათვის. Და გილოცავთ ახალი წიგნების გამოცემას. დიდი მადლობა. ბატონო გივი. ჩვენ რა თქმა უნდა თითოეულ მაგაზინებსა უბრებთ, მაგრამ უპირველეს ყოვლისა ახალი წიგნების შესახებ ვისაუბროთ, რომელიც არის როგორც ასევე საბავშვო, ასევე ისტორიული ნარკვევები. დიახ. Ახლახან გამოვიდა სულ ორი კვირა ტყის ნობათი საბავშვო ლექსების წიგნი. Უნდა ვთქვა უცილებლად, რომ ეს წიგნი დაფინანსებულია კულტურის სამინისტროს მიერ. Ამ ზაფხულს წერდი ამ ლექსებს ჩემ სოფელში, საჩხერის რაიონის სოფელ მოხვაში. Და რა ვიცი, იქ დაწერილი მე მგონი ყველაზე უკეთესი გამოვიდა და ძალიან მოსწონთ უკვე. Კარგი ნახატია, მხატვარია ლელა ცინაძე. Ძალიან ცნობილი მხატვარი, გამოცდილი. შიგნითაც ნახავთ ალბათ, ძალიან ლამაზი მხატვრობა აქვს. Ну, раз товария ლექსებია ისეთი, რომ შეუძლია თანმაყურებელს თვალი ადევნოს ჩვენი დიდი ეკრანის მეშვეობით. Да. Да ведь მოსწონთ, ვისაც ჩაუვარდა ჯერჯერობით ხელში და ალბათ ბევრი გაეცნობა აწის. Კი, როგორ არა, დარწმუნებული ვარ, რომ ეს წიგნიც დაიკავებს ყველა ბავშვის ბიბლიოთეკაში ადგილს, იმიტომ რომ რითმოცანას ხედავა ხარ, რომელიც ბავშვებს ძალიან უყვარს და არ მარტო ბავშვებს, დიდებიც ძალიან კარგად ვერთობით ხოლმე, ასე ვთქვათ, ჩვენს პატარებთან ერთად და კიდევ არის ისტორიული ნარკვევები. დიახ. ხო, რითმოცანაზე ვიტყვი ორ სიტყვას. ამ წიგში მივიღე ახლახანს იაკობ გოგებაშვილის პრემია. ძალიან ხალისობენ ბავშვები ამაზე. შეხვედრები მაქვს შირაც სკოლებში, ბაღებში, საბავშვო ბაღებში და აი კიდევ ლექს აუგითხა მოთხრობას კი კარგი ეს უსმენს ინტერესით, მაგრამ აი რითმოცანები უნდათ ყველას რომ აი თვითონ ერთვებიან ამაში და თვითონ რომ უნდათ გამოიცნო. Ძალიან მოსწონთ. კონკრეტული ასაკი თუ არსებობს აი ესეთი ზომა? ასაკი, ხო, დაახლოებით 3 წლიდან 8-9 წლამდე, იმიტომ რომ შეუძლიათ უკვე აღქმა. ადვარ, ხო, მე აქ არის სამ განყოფილებადი არის როგორც ალბანზე აგებული რითმოცანები, მე ანდაზებზე აგებული რითმოცანები, ზღაპრებზე აგებული რითმოცანები და აი ზღაპრებზე უფრო ძნელია შედარებით და ამას უფრო დიდი ასაკისთვის ვიყენებ ხოლმე ანდაზებზე და სხვა. დანარჩენ უფრო პატარებისთვის. ხო, რაც შეეხება. დიახ. ამ წიგნებს ეს არის ჩვენი ჯრუჭის მონასტერი. ჯრუჭის მონასტერი ყველა მიცის ალბათ მდებარეობს საჩხერის რაიონში, ზემო იმერეთში. არის დიდი ისტორიის მქონე, ისტორიული ძეგლი, ძალიან მნიშვნელოვანი სალოცავი. იგი დაინგრა 1991 წლის მიწისძვრის დროს. Და ახლა მიმდინარეობს უკვე მთავრდება მთავარი ტაძრის მშენებლობა, აღდგენა და ამაზე არის ეს წიგნი. ჯრუჭის მონასტერზე ბევრი ნაშრომებია გამოცემული, 16 თაღაიშვილის ქუთაისში არსებობს ისტორიკოსთა ჯგუფი, რომლებმაც შექმნეს ძალიან დიდი წიგნი ჯრუჭის მონასტერზე, მაგრამ მე იქაური ვარ, გვერდით სოფელში ვცხოვრობ, ჩემი სოფელია მოხვა, ეს სოფელიც ჯრუჭის მონასტერს ეკუთვნოდა, ჩემი გვარიც. არა მარტო იმერეთში ეკუთვნოდა ჯრუჭის მონასტერს, გლეხები რაჭაშიდაც. და აი აქ ბევრი რამ აღმოვაჩინე ისეთი, რომელიც სხვა მეცნიერების ნაშრომებში არ არის. რომ დაიგრა. რომ დაგვისახელოთ. ხო, რომ დაინგრა იქ აღმოჩნდა ერთი ისეთი წარწერა, გადალესილი ყოფილა კირის ფენით, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანი აღმოჩნდა ეს, რომ ეს ამ წარწერით თარიღდება რომელ წელში არსებობდა უკვე 1000 საუკუნეში უკვე არსებობდა ჯრუჭის მონასტერი. ახლა აქ არის უბრალოდ ჩამოთვლი რა არის შესული ამ წიგში. ტოპონიმ ჯრუჭის ეტიმოლოგია მაქვს ახსნილი, ჯრუჭის მონასტრის ახლად აღმოჩენილი ლაპიდარული წარწერა, რუსული მართველობის დასაწყისში რა მდგომარეობა იყო ჯრუჭის მონასტერში, თავად წერეთლებს ეკუთვნოდა ეს მონასტრები და რა დამოკიდებულება ჰქონდათ მასთან. დავით მიტროპოლიტი იყო დიდი საეკლესიო მოღვაწე, იმერეთის ეპისკოპოსი, თავიდან იყო ჯრუჭის მონასტრის არქიმანდრიტი და მან დიდი როლი შეასრულა ჯრუჭის მონასტრის აღორძინებაში, ამასია საუბარი. შემდეგ ვინ არიან დასაფლავებული ჯრუჭის მონასტერში? აი იქ უამრავი ხელნაწერებია დარჩენილი, რომელიც 16 ყაიში უნდა ჩამოიტანა, გადაარჩინა ფაქტიურად, იმიტომ რომ იმის შემდეგ მოვიდა ბოლშევიკური ხელისუფლება, რომელიც შეიძლება გაანადგურებდა იმას და ამიტომ გადარჩა ეს ხელნაწერები ჯრუჭის პირველი 4 თავი, მეორე 4 თავი, ეს ძალიან მნიშვნელოვანი წიგნები. მე თვითონ ეკუთვნის მოღვაწეობას და მოგზაურობას შევეხები საჩხერის ჭიათურის ეკლესიის მონასტრების აღწერისას. წმინდა გიორგის ნაწილები იყო,
დაბრძანებული ჯრუჭის მონასტერი, რომელიც ახლა საპატრიარქოშია და რომ აღდგება, იმედი გვაქვს, რომ ასია დატოვებული ანდერძი, ვინც გადაარჩინა, რომ უკან დაბრუნდება ეს ჯრუჭის მონასტერში დაბრუნდება და დაიჭერს თავის ადგილს. ბატონო, აი როგორ ფიქრობთ, ჯრუჭის მონასტერი იძლევა თუ არა იმის საშუალებას, რომ სამომავლოდ აქამდე უცნობი ფაქტები კიდევ ცნობილი გახდეს მკითხველს? კი, არის იქ აუცილებელი, ახლა ჩვენ კი იქ მიმდინარეობს შენებლობა, მაგრამ ძალიან ფაგიზად კეთდება ყველაფერი, რომ არაფერი დაზიანდეს ის საფლავები ყველაფერი, მაგრამ აუცილებელია კიდევ ჩატარდეს არქეოლოგიური გამოკვლევა, რომელიც იმედი მაქვს, რომ კიდევ რაღაც ახალს გამოამზადებს. იმიტომ რომ თვითონ იქ არქეოლოგიური ჩამოტე და ეს არაფერი არ ჩატარებულა. და იმედია, რომ ეს ყველაფერი მოეწყობა. ჩვენ მქონდა იქ მოლაპარაკება რაიონის ხელმძღვანელობასთან, ძალიან დიდი ყურადღებით ექცევიან ამ საქმეს. თვითონ რაიონის თანხებიც იხარჯება ამის აღდგენაში და ყველა ისეა განწყობილი, რომ ეს უდიდეს ძეგლია ზემო იმერეთში, საერთოდ საჩხერის რაიონში და ძალიან კარგად იქნება ყველაფერი, ასე ფიქრობთ. და დღეს რა მდგომარეობაა ჯრუჭის მონასტერზე, რა დროს? დღეს შენდება მთავარი ტურისტები, კი, მოლოცველები, ტურისტები მიდიან იქ, იქ წირვალეცვა მიდის, არის წინამძღვარი ყავს იქ, საერთოდ მოქმედია უკვე, სხვა ტაძარი ააგეს, სანამ ეს დიდი ტაძარი აშენდებოდა და იქ მიდის ყველაფერი, წირვალეცვა, ყველაფერი რიტუალი, რაც შეეფერება მონასტერს. აი ეს ფოტო, რომელიც ამ წიგზია გამოსახული, შეიძლება ვთქვა, რომ ეს ფოტო აღმოვაჩინე, ესე იგი აი გადის ჩვენ სეკნაზეც. ხო. ეს ფოტო აღმოვაჩინე სანქტ-პეტერბურგის ისტორიულ მუზეუმში, რუსეთის ისტორიული ძეგლების საიტზე აღმოჩნდა ეს ფოტო და მე შევისყიდე ეს ფოტო. ეს არის ყველაზე ადრე გადაღებული ფოტო 1870-იან წლებში და არცეთ მეცნიერს, არცეთ კვლევარს არ უნახავს აქამდე. ასე იყო დაფარული საცავში დაცული და ახლა გამოამზადოს და აღმოჩნდა და ყველაზე ლამაზი ფოტოა ჯრუჭის მონასტრის. რაც შეიძლება სხვა წიგნებს, აქ არის წინაპართან აცხერის სივრცეები, ასე დავასათაურე ეს ისტორიული ეთნოგრაფიული ნარკვევები. ახლა რა შედის ამაში? რას გულისხმობს სათაური და რას მოიცავს ეს წიგნი? ხო, საინტერესო სათაური ნამდვილად. ხო, რა მოსწონთ ეს სათაური, იმიტომ რომ წინაპართან აცხერი, აი ჩვენ წინაპრებს უულიათ ამ სივრცეებში, აქ ულოციათ, აქ უკეთებიათ საქმე და ყველაფერი ეს მინდოდა ამ სათაური წარმომედგინა. რა არის ახლა აქ? ეს შეხება რაჭის და ზემო იმერეთის ისტორიულ ძეგლებს და სხვა ღირსშესანიშნავ ადგილებს. ვერტყევის მონასტერი არსებობს რაჭის ქედზე, რომელიც ახლა დანგრეულია, რა თქმა უნდა, მიტოებულია და დიდი ისტორია აქვს. ყველაზე მდიდარი ისტორია მონასტერი იყო რაჭის მონასტრებს შორის. ხიხათა არის ასეთი მთა, დიდი სათიბების მთა, რომელიც არსებობს რაჭასა და იმერეთს შორის. აქ ჩამოდიოდნენ სათიბად არა მარტო რაჭველები, იმერლები და სვანები, ქვემო სვანეთიდანაც ჩამოდიოდნენ და აღწერილია ეს მთა, მისი რა მცენარეულობა მოდის, ტოპონიმები, რომელი მდინარეები გამოედინება იქიდან და ასე შემდეგ. ბევრ საინტერესოდ ეჩვენება. ჯრუჭის მონასტერია ისევ აქ და რა დამოკიდებულება ჰქონდა მრავალძლის ეკლესიასთან. მრავალძლის ეკლესია მოგეხსენება ძალიან მნიშვნელოვანი სალოცავი არაჭაში და აი ორივე ჯრუჭის ორივე იყო წმინდა გიორგის სახელობის და ამათ შორის იყო ერთმანეთთან დამოკიდებულება რაღაც ისეთი საეკლესიო ძმობა, რო ვთქვათ, აი ესეთი დამოკიდებულება იყო ამ ორ სალოცავს შორის. ტოპონიმებია აღწერილი მერე რაჭაში, რამდენიმე, აი რაჭის სახელწოდებაზე ვიმუშავე, როგორ მოდის ეს სახელწოდება და ადრე რა იყო. აი ამაზე დევის ტბა ჩვენთან ძალიან მნიშვნელოვანი ბუნებრივი ისა და აი ძალიან ლამაზია ეს ტბა და აი ეს აღწერილი ეთნოგრაფიული მასალები ამასთან დაკავშირებით. მერე კვერეთის მონასტერი, ჭოლევის ტბა რაჭაში, საჩხერის რაიონის სოფელ მოხვის გადასახლების მცდელობის ისტორიიდან არის ნარკვევი. ამ სოფელს, ჩვენ სოფელს ასახლებდნენ 1952 წელში, უნდა გადაესახლებიოთ აფხაზეთში და
Halkma iseti cinaugdegoba gasia, rom ver gadaasakhle, tsarmodgen komunistebis epokashi uprezidenteto magaliti iqo es rom sopels gauzies angarishi mosakhleobas da danebes tavi agar gadaasakhles. Shemdeg ra aris ak etnografidan aris ra ragats narkoebi. Ძალიან დიდი სამუშაო გაქვს. Სამ ხო, ბევრი მასალაა და ბევრი ინტერესით კითხულობს რა ვიცი. ხო, მესამე წიგნი, ეს არის კრებული მოდინახეს ციხე, მოდინახეს ციხეც როგორც თითით მდებარეობს საჩხერის რაიონში, ძალიან მნიშვნელოვანი ისტორიული წარსული აქვს ამ ციხეს. მას ერთვის ჩემი ისტორიული ნარკვევი ამ ციხეზე რაღაც არქივებშიც ვნახე ბევრი რამ ახალი, რაც იყო ძველი მეცნიერებისგან გამოკვლეული, ისიც აქ წარმოდგენილია და შემდეგ ამ ციხეზე შექმნილია მრავალი ლექსი, აკაკი წერეთლიდან დაწყებული და ეს ლექსები ყველაფერი შევკრიბე და გამოვიდა ასეთი კრებული. Აქ ლექსებს უძღვნიან რა მარტო საჩხერის და ზემო იმერეთის მკვიდრი, არამედ ცნობილი ქართველი პოეტები. დიო. აკაკის ნათელადან იწყება და მოდის ასე. დართული აქვს ყველა წიგს ფოტოები სხვადასხვა ისტორიული ძეგლების თუ პიროვნებების, რომლებიც მუშაობდნენ ამაზე და ასე შემდეგ. Ეს აბავშო ნაშრომები გქონდათ ბატონ გივი, ასევე ისტორიული ნარკვევები. დიახ. ლექსები ამასთანავე. Რა შეიძლება ითქვას, რამდენად საინტერესოა პირველ რიგში ამ სხვადასხვა, ასე ვთქვათ, სფეროში მუშაობა. ხო. Და რამდენად რთულია თან ამ ყველაფერთან. ხო, ზოგს უგვირს კიდევაც, სად აბავშო, სად ლიტერატურა, სად აქეთ ისტორია. იცით რა, აი ჩემ ხარეში რომ აღმოჩენ რამე საინტერესოს, არ შემიძლია რომ მასე არ ვიმუშაო, რამე მეტი არ მოძებნა მათთვის საკითხალა. ისტორიული ძეგლი ასეთი როცა გვერდით გაქვს ჯრუჭის მონასტერი, რა თქმა უნდა, უნდა დაგაინტერესოს და მთელი ეს უკვე 10 წელი ვარ ამ საქმეში ჩართული და 10 წელი შეიქმნეს ციგნი. კიდე ბევრი მასალა, მაგრამ აქ ყველაფერი ვერ წარმოვადგენ, უფრო მნიშვნელოვანი შევიტანე ამჯერად ამ ციგში. ასევე ესენიც ყველაფერი ჩემს სირგული ვარი და ვცდილობდი რომ ეს ყურადღების იქით არ დამეტოვებინა. ერთია რომ ეს ყველაფერი თქვენ სირგლივ არის ყურადღების გარეშე არ გსურდათ რომ ეს დაგეტოვებინათ და გინდათ რომ ეს ცოდნა ეს ყველა მასალა რაც ზოგიერთ შემთხვევაში არც არის ცნობილი საზოგადოებისთვის გამოამზეუროთ და უფრო მეტი ცოდნა შესძინოთ თუნდაც ჩვენს თაობას ახალგაზრდა თაობას ხომ რომ უფრო მეტი იცოდნენ თავიანთი ქვეყნის შესახებ თავისი ძეგლების შესახებ და უფრო მეტად დააფასონ თავისი ქვეყანა, რა თქმა უნდა. Და რა შეეხება ბავშვების თემატიკას? ეს არის ძალიან საინტერესო, როგორ იწერება ბავშვებისთვის ლექსები, მოთხრობები, რაგან ცდებით, რა დამოკიდებულებებით, იმიტომ რომ სწორედ ბავშვებიდან იწყება სიყვარული ლიტერატურის მიმართ. ბავშვებიდან სწავლობ კითხვას და იყვარებ კითხვას და წიგნს, ემეგობრები, ასე ვთქვა და პირველ ნაბიჯებს დგამ სწორედ ბავშვობაში. დიახ. მე თავიდან საბავშვოს არ წერდი, უფრო ლირიკული ლექსები მაქვს და მოთხრობები. ახლახანს ალბათ მალე გამოა ჩემი მოთხრობების ახალი კრებული, მაგრამ მე მოხდა ესეთი შემთხვევები, რომ ბავშვებთან მქონდა ხოლმე შეხვედრები და თუ რამე საბავშვო მქონდა, ისე მოეწონათ, რომ მე გადავერთე ამ საკითხზე და რა ვიცი, უკვე მე-7 წიგნი გამოვეცი საბავშვო და აი შეხვედრები ის მაძლევს რაღაც სტიმულს, ხალის იმის, რომ კიდევ მეტი დავწერო. თანაც ეს ყველაფერი, რასაც აქ წარმოადგენ, არის ჩემი ტყეებისა და მთების ფოტოები თითქოს, სურათები, იმიტომ რომ იქ გავიზარდე და იქიდან მოვდივართ, რა თქმა უნდა, ჩვენი ბავშვობიდან და ეს მინდა როგორმე ეს ბუნება, რა თქმა უნდა, ეს მხატვრული ნაწარმოებებია, მაგრამ ბუნება უფრო ახლოს მოვიტანო ბავშვებთან, თანამედროვე ბავშვებთან, იმიტომ რომ ნაკლებად არის ქალაქში, ნაკლებად ეცნობიან ამ ბუნებას და ამ ხატრული ტექსტებით ახლოს მოუტანო და უფრო გაითავისოთ, შეისწავლოთ ბუნება და უფრო ახლოს იყოს, იმიტომ რომ ბუნებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, მე მგონი, ადამიანისათვის. როგორია რა მოხმაურება ბავშვების მშობლებისგან? უნდა თუ არა რომ ახალ-ახალი კიდევ შეიქმნას? რა თქმა უნდა, პირველ რიგში მშობლები ირჩევენ ამ წიგნებს, როცა შეიძენენ და ხო, აი განსაკუთრებით ხალისობენ რითმოცანებზე. მე მაქვს სხვა წიგნებიც, რომელიც თქვენთანაც იყო წარმოდგენილი, ბატონმა როსტომს შეიძლება წარმოადგენა, ადრე მაკალ დოგონებმა წარმოადგენა. ესენი ახლებია და აი განსაკუთრებით ხალისეს ახლა რითმოცანების წიგნზე ტირაჟი, ძალიან დიდი ტირაჟი ჰქონდა და უკვე აღარ არსებობს, ალბათ კიდევ დაიბეჭდება და
ეს ახალი გამოვიდა. Ამასაც კარგად შევხვდნენ. Ახლა წერენ აბასადი ყიდება, თითქმის ყველგან იყიდება და რა ვიცი, მოსწონთ და ეს სტიმულს მაძლევ, რომ კიდე მეტი დავწერო ბავშვებს. გადანგები რა შეეხება მოთხრობებს თქვენ არაერთი კონკურსის გამარჯვებული ბრძანდებით მონაწილე და იგივე გოდერძი ჩოხელის პრიზით ხართ დაჯილდოვებული, ესეც აღსანიშნავია რა თქმა უნდა. რა შეეხება თქვენ წეღანახსენეთ, რომ სულ მალე გეგმავთ, რომ თქვენი მოთხრობების კრებული გამოიცეს. ეს ახალ მოთხრობებზე არის საუბარი თუ ასე ვთქვათ, ნაკრები იქნება კრებული და როგორც ძველი, ასევე ახალი იქნება წარმოდგენილი. ორი კრებული მაქვს გამოცემული მოთხრობების და ახლა ახლებიც დაიწერა, რა თქმა უნდა, ერთი ცალკე კრებული შეიძლება და გამომეცემ, რა მინდა ავარჩიო და რაღაც შეულიუდ გავაკეთო და მთლიანად გამოვიდეს უფრო მოზრდილი წიგნი, რომ ყველა მკითხველი გაეცნოს ძველსაც და ახალსაც. დიახ, და საჩხერი ახსენეთ თქვენი კუთხე. ნიშნავანია თუ არა სად ბრძანდებით კონკრეტულად იმ დროს, როდესაც იქნება ახალი ნაწარმოები, ასე ვთქვათ, თქვენი. დაძლევთ თუ არა კიდევ სხვა საშუალებებს თქვენი კუთხე, როდესაც საჩხერეში იმყოფებით, კიდევ უფრო განსხვავებულად გამოდის თუ არა თქვენი ნაშრომი. ახალ წიგნთან დაკავშირებით, რომ საჩხერეში დაიწერა და ძალიან დიდი ემოციებით არის შექმნილი. კი, განსაკუთრებული მნიშვნელობა არ აქვს. მე თუ რაიმეზე ვფიქრობ სერიოზულზე, ანუ ნაწარმოებზე, იქავარ. იქ ჩემთებსა და ტყეებში თუ ლოცულო, მაშინაც იქავარ ჩემსალოცავებთან, მაგრამ იქ რომ ვარ მართლა ფიზიკურად, უფრო უკეთესი გამოდის. ეს ახლა წელ შევნიშნე ამ წიგს რომ წერდი, ტყის ნობაც ბავშვებისთვის იქ ვიყავი ზაფხულში და იმ ზაფხულში დაიწერა ძირითადი ნაწილი ამ წიგნის. უფრო კარგად, უფრო ჩქარად, თითქმის ყოველდღე რაღაცას წერდი ახალ ლექსს, აქ შესატანც და რა ვიცი, უფრო ნაყოფიერი იყო. ამ ბოლო დროს უფრო იქ უფრო ნაყოფიერად მუშაო, მაგრამ ისიც არ არის დამოკოლებელი რომ სხვაგან იყო. მაინც წარმოვიდგა რომ იქავარ და ყველაფერი კარგად გამოდის. ბატონგი, ხომ არ გეკნება ცურული რომ ჩვენს მაყურებელს რომელიმე ლექსი წავკითხოთ, ეს საბავშვო იქნება თუ არასაბავშვო, რომელსაც მოისურვებთ? ხო, არასაბავშვო შეიძლება და მაგრამ რაღაც საბავშვოზე თან საბავშვო ის არ წამომიღია სადიდო ლექსების კრებული, ასე ვთქვა და ბატონო, მოგისმენთ დიდი სიამოვნება. წავიკითხე ერთ საბავშვო ლექს. აი აქვე დათვი და ფუტკარი. ჩვენს მხარეში დიდი ტყეა. ტყეში კიდევ ბევრი ხია. ზოგიერთი უგულო, ანუ ღრუ აქვს, ფუღუროა. ფუღუროში ზოგჯერ კიდევ გარეული ფუტკარია, რომლის ხილვა ბუზღუნადაც გამორჩევი თუ ხარია. განა მარტო ნახვა უნდა რომ მიადგეს და უყუროს. ზალადობით ეუფლება უსირცხვილოდ იმ ფუღუროს. ხარბად სანსლავს სავსეფიჭებს, თუ წვერიცავს ხშირი ბეწვი. ტანზე ცხვირსათუ ტორებზე ფუტკრის ნაკბენები ეწვის. დადის მერე დანესტრილი და საკმაოდ დიდხანს ტკივა. ძალით წართმეული, თაფლიც კი არ შეგერგება ტკბილად. დიდი მადლობა. ხუი სასწავლებელი ლექსებიც არის ეს. ფიქრო. ძალიან დიდი მადლობა ბატონო. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ, მადლობა თქვენ რომ დაინტერესდით. წარმატებებს ვისურვებთ. დიდი მადლობა. თქვენი შეგახსენებთ ძვირფასო მაყურებლებო, რომ სტუდიის სტუმარი გახდათ მწერალი გივი ჩიღვინაძე.